დიდება უფარს, მოგესალმებით. დები იშხნელები. დიდება უფარს, მოგესალმებით. ლოცვამ იქნება გვიშველოს რაღაცაში მაინც. რაღაცაში კი არა, ერთობის პირველი სიტყვა არის ლოცვა. და მოდი ამ ლოცვამ გაგვაერთიანოს ამ უღმერთობის წინააღმდეგ. კერპად რო ყავთ და რო ყავს ფული, და რა სიყვარული. მადლობა ღმერთო. მადლობა ღმერთო ჩვენი სახელით, ჩვენი სინდისით, ჩვენი ნამუსით, ჩვენი რწმენით, ჩვენი კაცობით, რომ ალამაზებ შენ სამყაროს. მადლობა მზეო სითბოსთვის. მადლობა მთვარეო, იდუმალ შიშს, შენსას მადლობა. მადლობა ქარო, გაიყოლე დარდი ჩვენი. მადლობა ცეცხლო ფერისთვის. წყალო მადლობა ნამისთვის, ცვარისთვის, ხელპირის გზნობისთვის, წყობისთვის, მოწესრიგებისთვის. მადლობა წყალო, მადლობა დედა მიწა, რომ გამყარდი, ცაში განთავსდი, ჩვენი გზები ხარ, ჩვენი საზრდო ხარ. მიწაო, მადლობა თესლზე, მოსავალზე, ბარაქაზე, სიმწვანეზე. მადლობა მიწაო, მადლობა წყალო, მადლობა ცეცხლო, მადლობა ქარო, მადლობა მთვარეო, მადლობა მზეო. ნინო, მადლობა ღმერთო, მადლობა. ვთქვათ ლოცვები მეგობრებო, წავეკითხავ ფსალმუნებს. ღმერთმა გაგვაერთიანოს და შეგვყაროს. 1 2 1 10,000 უდრის თუ 10,000-ო. დავითმა ფსალმუნებში 1,000-ო და ება რამოდენიმე უანგაროდ გაგვაერთიანოს ღმერთმა. ფსალმუნი პირველი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა, უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უჟულოთას არა დაჯდა, არამედ ჟულსა ღმრთისასა არს ნებაი მისი და ჟულსა ზრახავ იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსადინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რაისა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგნენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამეთ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უხთოთაი წარწყმდეს. ყველაფერი უზნეობა ალაგმე ჩვენი ქვეყნიდან უფალო. შენი შიში დააბანაკე. შენი მცნებები შეგვასის ხორცე. ქუთაისი ბაღის კიდე. დები იშხნელები. ფსალმუნი მესამე. უფალო რად გამრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენი და მრავალი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა, არა არ ცხოვრებაი მათი ღვთისა მიერ მისისა, ხოლო შენ ღმერთო წე ჩვენ და ხარ, დიდება ჩვენ და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა, ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღად ყავ და შეესმა ჩვენი მთით წმინდით მისით. დავწევ და დავიძინე და განვიღზე რამე თუ უფალი წე არს არა შეგვეშინო ჩვენ ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მოგვიცვეს. აღდე უფალო გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელი გვემტერნეს ჩვენ ამაო. კბილი ცოდვილთანი შემუსწრენ ღმერთო, უფლისა არ ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არც კურთხევაი შენი გვაკურთხე ღმერთო, გვაცილე ყველაფერი უზნეობა. სინდისი და ნამუსი მოუგმადლე. ჩვენ რო გვაქვს ჯერ დავიწყებული და მერე ჩვენ რო ვასწავლოთ ჩვენი შვილები. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულის წყრომითა შენითა გვამხელ, ნუცა რისხვითა შენითა გვსწავლი, გვიწყალე ღმერთო, რამე თუ უძლურნი ვართ, გამქურნე უფალო, რამე თუ შეგვიზრწუნდა ძვალნი ჩვენნი და სული ჩვენი შეძრწუნდა ფრიად. და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეს, იხსენ სული ჩვენი, გვაცხოვნე წყალობასა შენისა, რამე თუ არა არს ვინ სიკვდილსა შენა მოგიხსენოს შენ. ანუ ჯოჯოხე ჩინა ვინ აღიარო შენ, დავშვერი სულთქუმითა ჩვენითა, დავბანოთ მარადღამეც ხედარი ჩვენი, ცრემლითა ჩვენითა სარეცელი ჩვენი დავალთოთ, განრისხდა გულის წრომითა თვალი ჩვენი, განკფთით ყოველთა ზედა მტერთა ჩვენთა, განგვეშორენი ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩვენისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისაი, უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა, ცხენოდნენ და შეწუნდნენ ყოველი მტერნი ჩვენნი, მართლუგუნ იქცეთ და რცხვენოდნენ ფრიად და სთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ას და მარადის და მრავალი ჟამიერ. ამინ. უფალო და მადლობა ღმერთო ყველაფრისთვის. ფსალმუნი მერვე. უფალო ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა, რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელ ცათა, პირითა ყრმათა, ჩვილთა მწოვართაითა, დამტკიცე ქებაი მტერთა შენთათა, რაითამცა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი, რამე თუ ვიხილე ცანი, ქმნულნი თითთა შენთანი, თვარე და ვარსკვლავები, რომელ შენ დააფუძნე, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, მოგვიხსენე უფალო, ანუ ძე კაცისა, რამე თუ მოხედავ მას, მოგხედე ღმერთო, დააკლე იგი მცირედ რამე ანგელოსთა, დიდებითა და პატივითა გვირგვინოსან ყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველვე დამორჩილე ქვეშე ფერხთა მისთა, ცხოვარი და ზროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი, დველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ზღვათასა, უფალო ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აც და მარადის და მრავალჟამი. უსულო ხალხი დადის. არ იციან სინდისის ფასი, ნამუსის ფასი, ზნეობის ფასი, დედის ფასი, მამის ფასი. ყველაფერი მოპარა ფულმა. ყველაფერი მოპარა კერპმა. 34 წელია, 35 წელია, ასე დღეში ვართ ჩვენ სამწუხაროდ. ჩვენმა მამებმა მიატოვენ უფალი და ჩვენ ვიმკით აგერ. არ უნდოდათ საერთო. არ უნდოდათ საერთო რო ყოფილიყო ყველაფერი. სიწმინდე დაივიწყეს. კერძოს გაეკიდნენ და კი არიან გაკიდებულები. ეშმაკს. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. თქვათ ფსალმუნი მე-12. ეს უცხოტომელები რო ჩამოდიან მათ სულებში ღმერთი არ არის, მაგერმა არაფერი არ იციან. ჩვენს რო გვპარავენ ეს არის უბედურება. დებო იხსნელებო თქვენ არი ვაჟკაცი ქალები გვინდა დედებო სადა ხართ? მადლობა რო ხართ. ფსალმუნი მე-12. ვიდრემდის ღმერთო დაგვივიწყებ სრულიად. ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან. ვიდრე ვისთვის დავიხსნეს რახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე. ვიდრემდის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენი ჩვენზე და მოიხილე შეგესიმენ ჩვენი უფალო ღმერთო ჩვენო განანათლენ თვალნი ჩვენი ნუ უკუე დავიძინო სიკუდით. ნუსა და თქვას მტერმან ჩვენმან მრე ვეყავ მას. მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიზრა, ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა. უგალობდეთ უფალსა კეთილის ყოფელსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა ღმრთისასა მაღლისასა. ამინ. ფსალმუნი მე-14. უფალო ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდეს სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვაი ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი. გამარჯობათ ბავშვებო. გამარჯობათ. მე ფიქ ფარავდეთ. ნახეთ რა კარგი სურნელოვანი ზეთია. გინდა ჯვრებს გაგიკეთებთ? მე მაქვს ჯვარი. მოდი კიდე გაგიკეთებთ ხელებზე, შუბზე გინდათ? კი. მოდით, მოდი, დიდი ჯვარი გაგიკეთო ასე. გფარავდეთ უფალი, კარგი გოგონები, ლამაზები, მოსიყვარულე, მომესი ხელები კიდე შვილო. გიყვარდე დედიკო, მამიკო, მომე ეს ხელიც. შეახლავე შვილო. მშვიდობა მოგცეთ, ღმერთმა გაჩერდი შვილო. ასე დიდი ჯვარი დალოცულები გატაროთ ღმერთმა, მიყვარხართ ბავშვებო. მე ბევრი შვილები მყავს, მადლობა. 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 იყავით რო გინდა მოისმინეთ, ლოცვებს კითხულობ. როგორც გინდათ ბავშვებო. ფსალმუნი მე-14. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდეს სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვაი ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისა ზედა არა მოიღო. შეურას არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუძოს მოყვასა თვისა და არა ესრუოს. ვერცხლი მისი არა მის აღნადგინებად და ქრთამი უბრალოსაც ზედ არა მოიღო. რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას, მარადჟამ. ბავშვებო, როგორც გინდათ, გინდათ ირბინეთ, გინდათ რაც გინდათ აკეთეთ. თუ გინდათ მოისმინეთ. არ შეგაწუხებთ მე. ეხლა წავიკითხავ მე-16 ფსალმუნს. ასექენი ერთმანეთთან. ნუ გეშინ. კარგი სურნელოვანი ზეთია. ხო, კარგი სურნელი? ხო. კაი სურნელია. ძალიან კარგი. წავიკითხავ ახლა კიდე მე-16 ფსალმუნს. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩვენისაი, მოხედენ ვედრებასა ჩვენსა, ყურად იღე ლოცვისა ჩვენისაი, არა ბაგეთაგან ზაკვალთა, პირით შენით განმართლებაი ჩვენი გამოვედინ და თვალთა ჩვენთა იხილენ სიწრფოებაი, გამოსცადე გული ჩვენი, განიხილე ღამე, გამოგვაპკურვე და არა იპოვე ჩვენთანა სიცრუე, რაითა არა იტყოდეს პირი ჩვენი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთაისა, დავიცვენ გზანი ფიცხელნი, დამტკიცენ ფეხნი ჩვენი ალაგთა შენთა, რაითა არა შეგვიბრკუმენ სულვანი ჩვენი. ღაღად ყავ რამე თუ ისმინე ჩვენი ღმერთო, მოყავ ჩვენ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩვენთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა ღვთომთაგან, მარჯვენისა შენისათა. დაგვიცე უფალო ვითარსა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დაგვიფარე. პირისაგან უხდო თაისა, რომელი გვაჭირვებდეს. მტერთა ჩვენთა სული ჩვენი მოიცვეს და ძმელი თვისი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა, განგვაგდეს და ესერა მოგვიცვეს, თვალნი მათნი ყნეს დადრეკილ ქვეყანად. შეგვრაცხეს ვითარცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარცა ლეკვი ლომისაი იყოფებინ რაი ფარულთა. აღდექ უფალო უსწრვე მათ და დაბრკოლენ იგენი და იხსენ სული ჩვენი უხდოთაგან მახვილითა შენითა, მტერთაგან ხელისა შენისათა. უფალო მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მასა და საიდუმლოთა შენთაგან. რამე თუ აღისო მუსელი მათი განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა შენსა ღმერთო, გამზეთ გამოჩინებისა დიდებისა შენისა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალი ჟამიერ. ფსალმუნი 22. უფალი არს მწყემსი ჩვენი და ჩვენ არაი გვაკვდეს. ადგილსა მწვანმილსა მუნ დაგვამკვიდრა, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგზარდა, მოაქცია სული ჩვენ და გვიძღოდა გზათა სიმართლისათა, სახელისა მისისათა. ვიდოდით ღათუ შორის აჩთილთა, სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენ ღმერთო ჩვენთანა ხარ, კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან, ამათ ნუგეშინის გცეს. გამგზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი, წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა. განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასუმელმან შენვან დაგვათრო ვითარცა ურწყულმან. წყალობაი შენი ღმერთო თანამავალ გვეყან ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა. დამკვიდრება ჩვენთა სახლსა, უფლისასა განგზობასა დღეთასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადისა მრავალ ჟამია. ალმუნი, თქვენ როგორც გინდათ ბავშვებო, მე ლოცვები უნდა ვიკითხო, თუ გინდა გაიარეთ, გამოიარეთ. მე არ გაბრკოლებთ. სალმუნი 24. შენ და მი ღმერთო, აღვიღე სული ჩემი, ღმერთო ჩემო, შენ გესავ. ნუ მსხვენებინ მარაზჟავ ნუსა გვეცინია მტერნი ჩვენი და რამე თუ ყოველნი რომელთა დაგითმონ შენ არა ცხვენეს ცხვენოდენ მათ რომელნი უსჯულოებენ ცუდად გზანი შენი უფალო გვაუწყენ და ალაგნი შენი გვასავენ მიძეღუ ჭეშმარიტებითა შენითა და გვასწავე რამე თუ შენ ხარ ღმერთი მაცხოვარი ჩვენი და შენ დაგითმეთ მარადღე მოიხსენე მოწყალებათა შენთაი უფალო და წყალობანი შენი რამე თუ საუკუნითაგან არიან ცოდვათა სიჭაბუკისა და უმესრებისა ჩვენისათა ნუ მოიხსენე წყალობითა შენითა მოგვიხსენე სიტკბოებასა შენისათა უფალო რამე თუ ტკბილ და წრფელ არს უფალი ამისთვის ჯულიერ ყნეს ცოდვილნი გზასა უძღუეს შვითა სასჯელსა შინა ასწავლნეს შვითთა გზანი მისნი ყოველნი გზანი უფლისანი წყალობა და ჭეშმარიტება მათთვის რომელი გამოეძიებენ აღთქმათა მისა და წამებათა მისთა სახელისა შენისათა უფალო და გვილხინე ცოდვისა ჩვენისა რამე თუ მრავალ არს ვინ არს კაცი რომელსა ეშინოს უფლისა ჯულიერ ყოს იგი გზასა მას რომელისას თნდა სულმან მისმან კეთილთა შინა განისვენოს და ნათესავმან მისმან დაიმკვიდროს ქვეყანაი ძალ არს უფალი მოშიშთა მისთა და ჯული თვისი აუწყოს მათ თვალნი ჩვენი მარადის უფლისა მიმართ რამე თუ მან განარინეს მახესა ფეხნი ჩვენი მოიხილე ჩვენზე და შეგვიწყალე რამე თუ მხოლოდ შობილ და გლახა გვარ ჭირნი გულისა ჩვენისანი განმრავლდეს ურვათა ჩვენთაგან გამოგვიყვანე იხილე სიმდაბლე ჩვენი და შრომაი ჩვენი და მოგვიტევენ ყოველნი ცოდვანი იხილე მტერნი ჩვენი რამე თუ გამრავლდეს და სიძულვილით ამაოდ მოგვიძულეს იცევ სული ჩვენი და გვიხსენ და ნუ გცხვენებინ რამე თუ გესავთ შენ უმანკონი და წრფელნი შემოგვეყვნეს რამე თუ დაგითმეთ შენ უფალო იხსენ ღმერთო ივერია ყოველთაგან ჭირთა მისთა ამინ. სალმუნი 25. გვისაჯნე ჩვენ უფალო რამე თუ უმანკოებითა ჩვენითა ვიდოდე და უფალსა ვესევთ რაითა არა მოუძლურდე გამოგვცადე უფალო და განუგვცადე გამოაპყურვენ თირკმელნი ჩვენი და გული ჩვენი რამე თუ წყალობაი შენი წინაშე თვალთა ჩვენთა არს და სათნო ვეყავ ჭეშმარიტებასა შენსა არა დავჯეთ კრებულსა თანა ამაოებასა და უჯულოთა თანა არა შევიდე. მოვიძულე კრებული უკეთურთაი უხთოითა თანა. არა დავჯდე, დავიბანნე უბრალოებით ხელნი ჩვენი და გარე მოვადგე საკვერთხელსა შენსა ღმერთო. სმენა ჩვენ და ხმა იქებისა შენისაი და მითხრობად ყოველი საკვირველებაი შენი. უფალო, შევიყვარე შვენიერებაი სახლისა შენისა და ადგილი საყოფელი დიდებისა შენისაი. ნუ წარსხმეთ უხთოთა თანა სულსა ჩვენსა და კაცთა მოსისხლეთა თანა ცხოვრებასა ჩვენსა, რომელთა ხელნი უჯულოებით არიან, მარჯვენე მათი აღივსო ქთამითა, ხოლო ჩვენ უმანკოებითა ჩვენითა ვიდოდეთ. გვიხსენ უფალო და გვიწყალე, ფეხნი ჩვენი დადგა სიწფუებით ეკლესიასა შინა. გვაკურთხე შენ ღმერთო, გვაკურთხე შენ უფალო. ფსალმუნი 32 დიდება უფალს. იხარებდით მართალნი უფლისა მიერ და წრბელთა შვენის ქებაი. აღუარებდით უფალსა ბობღნითა და ათძალითა, საფსალმუნისაითა უგალობდით მას. აქებდით მას ქებითა ახლითა, კეთილად უგალობდით მას ღაღადებითა. რამე თუ წრფელ არ სიტყვაი უფლისაი და ყოველი საქმენი მისნი სარწმუნოებით არიან. უყვარს წყალობაი და მჟავრი უფალსა და წყალობითა უფლისათა სავსე არც ქვეყანაი. სიტყვათა უფლისაითა ცანი დაემტკიცნე და სულითა პირისა მისისაითა ყოველი ძალი მათი შეჰკრებს იგი ვილთასა თხიერსა, წყალთა ზღვასათა და დასხამ საუნჯეთა შინა უფსკრულთა. ეშინოდენ უფლისა ყოველსა ქვეყანასა და მისგან შეიძრნენ ყოველი დამკვიდრებული სოფლისანი. რამე თუ მან თქვა და იქმნეს, თავად მან ამცნო და დაებადნეს. უფალმან განაქარნის რახვანი წარმართანი და შეურაცხყნის გული სიტყვანი ერთანი და შეურაცხყნის რახვანი მთავართანი, ხოლო ზრახვაი უფლისაი მარაჯამ გიეს გული სიტყვანი გულისა მისისანი თესლითი თესლამდე. ნეტარ არს ნათესავი, რომლისა არს უფალი ღმერთი მათი. ერი რომელ გამოირჩია სამკვიდრებლად თვისა, ზეცით მოხედნა უფალმა და იხილნა ყოველი ძენი კაცთანი. გამზადებულით სამკვიდრებელი თვისით მოხედნა ყოველთა ზედა დამკვიდრებულთა ქვეყა მისათა, რომელმან დაჰბადნა მხოლოდ გულნი მათნი, რომელმა გულის მაყნის ყოველი საქმენი მათ. არა ცხოვნდების მეფე მრავლითა ძალითა თვისითა და გმირი არა განერეს სიმრავლითა ძალისა მისი საითა. ყუინცხენი განრინებად და დიდითა ძალითა თვისითა არა განერეს. აჰა ესერა თვალნი უფლისანი მოშიშთა მისთა ზედა და რომელნი ესვენ წყალობასა მისა. ხსნად სიკვდილისაგან სულთა მათა და გამოზრდათ მათა სიყმილსა, ხოლო სულმან ჩვენმან დაუთმენ უფალსა, რამე თუ მწე და მფარველ არს იგი ჩვენდა, რამე თუ მისა მიმართ იხარებდეს გული ჩვენი და სახელსა წმინდასა მისა ვესვიდით. იყავ უფალო წყალობაი შენი ჩვენზე და ვითაცაც ჩვენ გესავთ შენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. სალმონი 33. ვაკურთხოთ უფალი ყოველსა ჟამსა, მარადის ქებაი მისი პირსა ჩვენსა, უფლისა მიერ იქო სული ჩვენი ესმოდის მშვითა და იხარებდნენ, განადიდეთ უფალი ჩვენთანა და აღვამაღლდით სახელი მისი მისთანა. გამოვიძიე უფალი და ისმინა ჩვენი და ყოველთა ჭირთა ჩვენთაგან გვიხსნა. მოვედით მისა და განათლდით და პირსა თქვენსა არ არცხვენეს, ამან გლახაკმა ხმაყო და უფალმან ისმინა მისი და ყოველთა ჭირთა მისთაგან იხსნა იგი. დაიბანაკებს ანგელოზი უფლისაი, გარემოის მოშიშთა მისთა და იხსნეს იგინი. განიცადეთ და იხილეთ, რამე თუ ტკბილ არს უფალი, ნეტარ არს კაცი, რომელი ესავს მას. გეშინოდენ უფლისა ყოველთა წმინდათა მისთა, რამე თუ არ არს ნაპლულევანებაი, მოშიშთა მისთა მდიდარნი და გლახაკნეს და შემშია, ხოლო რომელი ეძიებენ უფალსა, არა ნაკლულევან იქმნენ ყოვლისაგან კეთილისა. მოვედით შვილნო ისმინეთ ჩვენი შიში უფლისაი გასწავოთ თქვენ, ვინ არს კაცს, რომელსა ხნება ცხოვრებაი და უყუარან ხილვად დღენი კეთილნი, დააცხრვე ენაი შენი ბოროტისაგან და ბაგენი შენი ნუ იტყვან ზაკვასა. მოიქეს ბოროტისაგან და ქმენ კეთილი, მოიძიე მშვიდობაი და მისდებდი მას. თვალნი უფლისანი მართალთა ზედა და ყურნი მისნი ლოცვასა მათსა ზედა. პირი უფლისაი მოქმეთა ზედა, ზრისათა მოსპოლვად ქვეყანი სახსენებელი მათი. ხმობდეს მართალნი და უფალმან ისმინა მათი და ყოველთა ჭირთა მათგან იხსნა იგინი. მახლობელ არს უფალი შემოსვლთა გულითა და მდაბალი სულითა. აცხონეს მრავალ არიან ჭირნი მართალთანი და ყოველსავე მისგან იხსნეს იგინი უფალმა. დაისნეს უფალმა ყოველნი ძვალნი მათი და ერთისა მათგანი არა შეიმუსროთ. სიკვდილი ცოდვილთაი ბოროტა არს, ხოლო რომელთა ზულდეს მართალი უჯულოებენ. იხსენ უფალმან სულნი მისანი და რა ცოდონ ყოველთა რომელი ესვენ მას. მოიწიეთ ახლოში თუ გინდათ. ნუ გეშინიათ. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. გავაგზავნოთ კიდევ ფსალმუნები. გაგვანათეს. Yes. ფსალმუნი წავიკითხოთ 50. გვიწყალე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოსწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაინი ჩვენი, უფრო ის განბანე უჯულოებასა ჩვენისაგან და ცოდვათა ჩვენთაგან გაგვწმინდე. რამე თუ უჯულოებაი ჩვენი უწყი და ცოდვაი ჩვენი წინაშე ჩვენს არს მარადის. შენ მხოლოდსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე აგეთ დადექი და გამოჩდები თუ გინდა. შენ მხოლოდსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რაითა განმართე სიტყვათაგან შენ და დაძლო ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვა მე დედამან ჩემან. რამე თუ ესერა ჭეშმარიტებაი შეიყვარე უჩინონი და დაფარველი სიბძნისა შენისანი გამოგვიცხადე. გვასხურო ჩვენ უსუფითა და გაგვწმინდე, განვბანო და უფროის თოვლისა განსპეტაკნე. გვასმინე ჩვენ გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მოაქციე პირი შენი ცოდვათა ჩვენთაგან და ყოველი უჯულოებანი ჩვენი ახოცენ. გული წმინდაი დააბადე ჩვენთანა ღმერთო და სულიც ხელი განგვიხილე. გვამსა ჩვენსა ნუ განგვაგდებ პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩვენგან. მოეც სიხარული მაცხოვრებისა შენისაი და სულითა მთავრობისაითა დაგვამტკიცე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უხთონი შენ და მოიქცნენ. გვიხსენ სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩვენისაო, იხარებდნენ ენაი ჩვენი სიმართლესა შენსა. უფალო ბაგენი ჩვენი აღახუნე და პირი ჩვენი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკვე თუმცა გენება არ შეაშინა ბავშვები, ნუ გეშინია შვიდო, ნუ გეშინია. რამე თუ უკვე თუმცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგნთეს მსხვერპლთისა არ სული შემუსრილი, გული შემუსრილი და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურას ყორ. კეთილი უყა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღაშენეს ზღუდენი ივერიისანი, მაშინ გთეს მსხვერპლი სიმართლისაი შესაწირავი და ყოვლად და დასაწველი. მაშინ შეწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და მრავალ ჟამიე. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შემი წყალე მეცოდვილი. სალონი პირველი ცნებები, 10 მცნება. მე ვარ უფალი ღმერთი შენი და რა იყვენ შენ და ღმერთი უცხონი ჩემსა გარეშე. არა ქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი რაოდენი არ ცათა შინაზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არ წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მოიხსენე დღე იგი შაბათაი და წმინდა ყავ, 6 დღე იქმოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე, არს უფლისა ღვთისა შენისა. პატივეს მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყო შენ და დღეგზელ იყო ქვეყანასა ზედა. არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა, წამებითა სრუითა. მეათე, არა გული გითქუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა შენისა, არა გული გითქმიდეს. ღვთისმშობელისთვის ვიტყვი ლოცვასა, ამით ქართული ლოცვები დაგვიმთავრდება. მერე ფსალმუნების შეუდგებით სლავურ ენაზე. ზესთა ბრძოლისა ჩვენისა და მოღვაწისა უძლეველისა, ვითაცა შენ მიერ ხსნილნი, განსაცელთაგან სამადრობელსა შევსირა ღვთისმშობელო ქალწულო, შენ და მომართ მონანი შენი, არამედ ვითაცა გაქვს ძლიერება უბრძოლველი, ყოველთაგან ნებათა განგვათავისუფლენ ჩვენ, რათა გიგალობდეს შენ კურთხეულო, გიხაროდეს ზალო უძლო, ყოვლა დიდებულო და მარადის ქალწულო, დედაო ქრისტეს ღვთისაო, მიართ ლოცვა ჩვენი ძესა შენსა და ღმერთსა ჩვენსა, რათა აცხოვნო სულნი ჩვენნი. ღვთისმშობელო ქალწულო, გიხაროდენ მიმადლებულო მარიამ, უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორისა, კურთხეულ არს ნაყოფი მუსლისა შენისა, რამე თუ მასხუარი გვიშევ სულთა ჩვენთა. ყოვლა დიდებულო დედაო ღმრთისაო და წმინდათა ანგელოსთა უწმინდესო, დაუდუმებლად გადიდებთ გულითა და პირითა და ღვთისმშობლად გააღიარებთ შენ, რამე თუ ჭეშმარიტად გვიშევ ჩვენ ღმერთი ხორცითა და მეოხარ მარადის სულთა ჩვენთა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, მაც და მარადის და მრავალჟამიერ. მამაო ჩვენო, რომელიც ახარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს უფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა მოგვე ჩვენ დღეს და მოგვიტევენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევებ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენია სუფევა ძალი და დიდება, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. მეგობრებო, ამით დაგემშვიდობებით. ქუთაისში ვინც ახარ, შეგიძლია გამოხვიდეთ აქ და მარტო რო დავზევა, რა მუღმერთოებს დავარიგებთ, შეგვიძლია ერთად დავარიგოთ. ყველას მოგესალმებით. დასაჟელები არიან ეს სასოდავები. თუში გასვალეს ენა მამული და სარწმუნოება, მაგრამ ამგენზე ადრე ამგენ მის წინაპრებმა ჭამეს ტყემალი, სამწუხაროდ ბიჭებო, და ჩვენ ერთობით და სიყვარულით თუ ვაჯობებთ ამგენს, სხვაგვარად ჩვენ ვერაფერს ვერ შეგუნებთ. ასეთი დედები უნდა ჩვენ საქართველოს. ასეთი დედები უნდა ჩვენ საქართველოს. მადლობა უფალს ყველაფრისთვის. დაგემშვიდობებით აბა. უფლის წყალობით კიდე მექნება ალბათ. გამოსვლის დროებით მიყვარხარ.